იწყება 2016 წლის ერთა თასი. ჩვენთვის ეს თამაშები ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მსოფლიო თასის შემდეგ გვიწევს პირველი თამაშების თამაში და ჩვენ ვეცდებით ეს სიმაღლე, რომელზეც ავიდით 2015 წელს მსოფლიო თასზე, დავიჭიროთ. ბევრი ახალგაზრდა მოთამაშე არის გამოძახებული ეროვნულ ნაკრებში და ყველა მონდომებულია და ნახოთ შედეგი, რა თქმა უნდა, დადებითი იქნება და ესეთი რო კარგი თამაში ვაჩვენოთ მაყურებელს. მე ტოქეს დიდად ვერ ვიცნობ, ეხლა ამ თამაშები ყავთ არ ვიცით, მაგრამ რაც ვეთამაშეთ გერმანიაში, საკმაოდ დინამიური გუნდია, მაგრამ ჩვენ სხვა პრეტენზიები გვაქვს, უკვე სხვა დონეზე ავიდი და ჩვენ გვიდა რომ ჩვენ თამაში ვთავაზოთ და უფრო დინამიური რაგბი ვითამაშოთ. უკვე ვილაპარაკეთ ამ თემაზე და უკვე დავგეგმეთ რა არის მიზანი შემდეგ მსოფლიო თასზე. უკვე დავიწყეთ მასზე მუშაობა და ნახოთ რა რაღაც სისტემაში ჩავჯექი და სისტემას განახორციელებ და დიდი დრო კარგი ის არის რომ დიდი დრო 4 წელია და უფრო ძირფესვიანად აღმოფხვათ პრობლემებს და გავაძლიეროთ თუნდაც. ო 2016 წლის პირველი მატჩი იქნება და რა თქმა უნდა საპასუხისმგებლოა იმ ხრივ რომ წელი წარმატებით დავიწყოთ რა. გულშემატკივარს რაც შეეხება, სავარაუდოდ ველოდები სავსე სტადიონს. ბუნებრივია, ჩემთვის ძალიან დიდი გამოწვევა. საპასუხისგებლო უდაოდ, ძალიან საპასუხისგებლოა ახალ ამპლუაში მუშაობა, საინტერესოა. რაც შეეხება გერმანიას, ეს განიხილება როგორც მოსამზადებელი ეტაპი ჩვენთვის, პირველი კვირა ყოველთვის რთულია გამომდინარე კი და რო გვიწევს, ანუ ესე ვთქვათ, საიტმოჩი ცოტა ნაკლები დრო გვაქვს და გაუდინარე იქიდან რომ რეალურად ფაქტობრივად დღეს პირველად ვარჯიშობ სრული შემადგენლობით, ვისაც მოვიაზრებთ რომ ვათამაშოთ, გაუდინარე იქიდან ცირე ტრამვები, გაუდინარე ესევე ბიჭებისგან ზოგი გვიან ჩამოვიდა. Ну რეალურად ეს ჩვენთვის არის მოსამზადებელი ეტაპი და ნახოთ, ყველაფერი ნორმალურად იქნება, ვესტებით სანახაობრივი და საინტერესო თამაში ვაჩვენოთ და ყველაფერი წინ არის.